ბრძოლა გამჭვირვალობის წინააღმდეგ 9 საათზე მეტია, რაც საკონსტიტუციო სასამართლოში უცხოური გავლენის გამჭვირვალობის შესახებ კანონის შეჩერებასა და გაუქმებასთან დაკავშირებული სარჩელის განხილვასთან დაკავშირებით გამწესრიგებელის ხელმა მიმდინარეობს. მოსარჩელე მხარე საკუთარი არგუმენტების ნაცვლად უცხოეთიდან გაკეთებულ განცხადებებს იშველიებს, მეტი დრამატიზმისთვის კი საკონსტიტუციო სასამართლოს შენობასთან ნაცაქტივიც იყო შეკრებილი. მოგვიანებით მოსარჩელე მხარე მოთხოვნები შეამცირა და პირველივე დღეს კონსტიტუციის მე-11 მუხთან დაკავშირებით მოთხოვნა მოხსნა, რაც დისკრიმინაციის აკრძალვას გულისხმობს. ეს კი მანამდე მოხდა, სანამ მოპასუხე მხარის, ანუ პარლამენტის წარმომადგენლის სიტყვით გამოვიდოდა. ამით მოსარჩელე მხარის სისუსტე გამოჩნდა და აჩვენა, რომ სარჩელს სამართლებრივი პერსპექტივა არ აქვს. მეგინა არსაუძის რეპორტაჟი. რადიკალები საკონსტიტუციო სასამართლომდე ისე მივიდნენ, რომ უცხოური გავლენის გამჭვირვალობის შესახებ კანონის წინააღმდეგ ერთი არგუმენტიც ვერ მოიფიქრეს. პლენუმის წინაშე ისევ ქვეყნის გარეთ გაკეთებულ განცხადებებზე აპელირებდნენ და ვერ ასაბუთებდნენ დოკუმენტის კონკრეტულად, რომელიც ჩანაწერი აბრკოლებს ქვეყნის ევროინტეგრაციის პროცესს. სარჩელში დეტალურად არის ახსნილი, თუ რატომ მეწინააღმდეგეა აღნიშნული კანონი კონსტიტუციის 38-ე მუხლს. კონკრეტულად თუ რომელი ნორმა არის 38-ე მუხლის საწინააღმდეგოდ? მთელი კანონი ეწინააღმდეგება საქართველოს კონსტიტუციის 38-ე მუხლს. კრიტიკული პოზიცია ღია დააფიქსირა. ევროპის 12 ქვეყნის ერთობლივი განცხადება და საგარეო საქმეთა მინისტრების განცხადებები ამ რუსული სტილის შინაარსის კანონის გამო. კონკრეტული კანონი გვაქვს საქართველოს სახელით მიღებული იმის შესახებ, როგორ უნდა დაასმინოს ერთმა ქართველმა მეორე ქართველი. ზოგადად დასმინოს წინააღმდეგ ქართო ამ კანონთან მიმართებაში. გამჭვირვალობის კანონზე საუბრისას კიდევ ერთხელ გამოიჩინა თავი გიორგი ბურჯანაძემ, რომელიც საკონსტიტუციო სასამართლოში მიმდინარე სხდომებზე სალომე ზურაბიშვილის წარმომადგენელია. ბურჯანაძემ ტოლობის ნიშანი დასვა გამჭვირვალობასა და ღალატს შორის. მოწყვეტილად ვერ განვიხილავთ შაშან ინიცირებულ კანონთან დაკავშირებით, როცა ამ ყველაფერს ერთვა უცხო ქვეყნის აგენტი, ეს სტატუსი და ესე ვთქვათ სტატუსი იმის, რაც ესე ვთქვათ, რაც იწვევს ესე ვთქვათ ადამიანის სტიგმატიზებას, მის შესაძლო დაკავშირებას უცხო ქვეყნის ინტერესების გატარებასთან ქვეყანაში, რაც დაკავშირებულია შესაძლო ჯაშუშობასთან, რაც დაკავშირებულია შესაძლო ქვეყნის ღალატთან. თუ მისი ამ ორგანიზაციის იდეები, კარგი იდეები, ების გატარება, დანერგვა, გავრცელება ხდება ამა თუ იმ ორგანიზაციის მიერ, მაგალითად ჩემი ორგანიზაციის მიერ. არ შეიძლება ეს პირქით საამაყო იყოს. გიორგი ბურჯანაძემ კანონის მიღების პროცესიც გააკრიტიკა, პროცესი, რომლის დროსაც სახელისუფლებო გუნდი ოპოზიციასა და მესამე სექტორს არგუმენტირებული მსჯელობისკენ მოუწოდებდა. გიორგი ბურჯანაძესაც ჰქონდა შესაძლებლობა პარლამენტში სხდომას დასწრებოდა, თუმცა არგუმენტები არ წარუდგენია და საზოგადოებას მხოლოდ ამ მონური მორჩილების სურვილით დაამახსოვრა თავი. თუ ევროკავშირში განაცხადი გვაქვს გაკეთებული, ყველაფერი უნდა გავაკეთოთ. რო გითხრან, რომ ერთი კვირა ცალფეხზე უნდა იდგე, უნდა ვიდგეთ და გავაკეთოთ ყველაფერი. ვიდრე სხდომაზე მყოფი რადიკალები საკუთარ ბრალდებებს ვერ ასაბუთებდნენ, საკონსტიტუციო სასამართლოსთან ნაციონალურმა მოძრაობამ აქტივისტები მოაბილიზა. რა მიზანი ჰქონდა შეკრებას? კითხვაზე პასუხი არ ჰქონდათ. რატომ ხართ აქ სასამართლოში? არ მინდა ჩაწერა. მეკითხეთ, ვითხათ არ რატომ ხართ? არა, არ შეგვიძლია. პირდაპირ ეთერში გეტყვით ასე. მოსარჩელეებისგან განსხვავებით სხდომაზე კონკრეტული არგუმენტებით იყვნენ წარმოდგენილები პარლამენტის იურისტები. განმარტეს, თუ რატომ არის ქვეყნის ინტერესებისთვის მნიშვნელოვანი ფინანსური გამჭვირვალობა და ასევე ახსნეს, რომ დოკუმენტში არსებული ჩანაწერების სტიგმატიზაციას არისახავს მიზნად. ვერ მოვისმინეთ ხელშესახები არგუმენტები, რითიც დავინახავდით, რომ სახეზე არის შეჩერები შუამდგომლობის წინაპირობებით. გერმანიის საერთაშორისო თანამშრომლობის საზოგადოება ოფიციალურ ვებგვერდზე პირდაპირ წერია, რომ მოქმედებთ გერმანიის ინტერესებიდან გამომდინარე. USAID-ი ცნობილი, მათი ვებგვერდიც დავათვალიერეთ და უწერია, რომ ჩვენ ამერიკელი ხალხის ინტერესებს ხელს უწყობთ. უცხოური ძალა, შიდა ძალა, ეს ჩაულობრივი ტერმინია და ამიტომ ცალკე აღებული ტერმინი, რა თქმა უნდა, ვერ გახდება ერთ-ერთ შემთხვევაში სტიგმატიზაციის განმაპირობებელი ფაქტორი. ოპოზიციის სარჩელების მიზანი გაუმჭვირვალობის შენარჩუნება. მართველი გუნდის განმარტებით საკონსტიტუციო სასამართლოს იმ ჯგუფებმა მიმართეს, რომლებსაც კანონის წინააღმდეგ სათქმელი არაფერი აქვთ. რა არის საკონსტიტუციო სასამართლოში და საერთოდ სასამართლოში სადავო იმასთან დაკავშირებით, რომ საზოგადოებას უნდა ჰქონდეს ინფორმაცია, თუ ვინ აფინანსებს იმ ორგანიზაციებს, ვინ აფინანსებს იმ პარტიებს, იმ ადამიანებს, ვინც საჯარო პოლიტიკაში ერევიან. ეს არის უბრალოდ პიარული რაღაც ნაბიჯი მათი მხრიდან და კიდევ ერთი გარკვეულწილად დამაზიანებელი მავნებლური, რომ საერთაშორისო საზოგადოებას
აჩვენონ თითქოს რაღაცა უფლებები ვირაცის ირყევა. იბრძვიან საზოგადოებას რო აუხსნათ იმისთვის, რომ საქართველოს გამოაცალონ ის იარაღი, რომელსაც ჰქვია გამჭვირვალობა, რომლითაც ის ებრძვის უცხოურ ძალას. უსამშობლო ადამიანების ანტისახელმწიფოებრივი ნაბიჯები სწორედ ასე შეფასდა მართველი გუნდის მიერ რადიკალური ოპოზიციის, მათი მოკავშირე ზურაბიშვილისა და არასამთავრობო სექტორის ბრძოლა გამჭვირვალობის წინააღმდეგ.